იცი რა, ყოველი ადამიანი, რომელიც ქრისტეს ცნებას არ ასრულებს და ეწინააღმდეგება, უკვე ანტიქრისტია. ანტიქრისტი არის ყველა ქრისტეს ცნებების არ შემსრულებელი. ამ დროს არის ერთი ანტიქრისტე, რომელიც ისე მოვა, ისეთი ბათქაბუთქით მოვა, შეფარულად კი არ მოვა და ისე კი არ მოვა, რომ ვერავე ვერ მიხვდეს. მოვა ისეთი ზარზეიმით, ისეთი, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რა, ჩვენი ესხატოლოგია და ამის ებრაელების ესხატოლოგია, სწორედ ამაში არ გავს ერთმანეთს. რატო არ მიიღეს ქრისტე? იმიტომ რომ ჩუმად მოვიდა, იმიტომ რომ რაღაცა საქმე არ გამეფდა, იმიტომ რომ უარი თქვა ამ დიდებაზე მიწიერს. პირიქით ანტიქრისტებს საპირისპირო უნდა გააკეთოს. არა ის მათ უბანთა ხმა იმისია რა. ყველ გავიგებთ, ესე იგი ყველგან გამოაცხადებს. ეფრემასური ამბობს, რომ ანტიქრისტე რომ მოვა, ძალიან დაბნელებული უნდა იყო, რომ ვერ მიხვდა. ხო? ეს გამორიცხულია. ეს უბრალოდ მოვა მაიმუნიო, ქრისტესიო, ასე წერს. ანუ რომელიც ბაძავს და სინამდვილეში როგორც მაიმუნი გავს ადამიანს, ისე დაიმს გავსება მას. აი ყველაზე მთავარი რაც მინდა რომ თქვა, მექანიზმი ამ ციფრისა. ძირითადად გამოცხადებულია რომ ეს ციფრი რადგან წერია მხეცის სახელია და ნიშანია, ამ ციფრს დაუკავშირეს ყველაფერი უწმინდურობა თუ რამე არსებობს. რაც არის ასევე დიდი შეცდომა. რას 666. თვითონ ძალიან საინტერესოა რომ დღეს დღეისობით არსებობს 200-მდე გაშიფრა ამ სახელის და 666 და 200-მდე სახელი ვიცით, რომელიც ესე იგი რომელიც იწერება 666-ით. 200-მდე სახელი ვიცით. აქედან გამომდინარე, ჩვენ თუ ამ სახელებს გამოვეკიდეთ, ყველა შემთხვევაში შეიძლება ძალიან სერიოზულად შევცდეთ. ამ დროს ყველა მართალია, არითმეტიკულად თუ დაშლი ახლა 666-ს უამრავი რამე გამოგდის. ყველაზე მთავარი რა არის? რადგან ანტიქრისტე ითვლება ქურდათ. პირდაპირ რასია, ხო, პარაუმა არ იცის როდის მოვალო, ეს ანტიქრისტეზე წერია. რადგან ქურდათ ითვლება, ეს 666 მან უფალს მოპარა. და ცნობილია, რომ ძველ აღთქმაში, ეს არის მეორე ნეშტა 19, წერია, რომ სოლომონს 666 ოქრო შემოსდიოდა თავის სახელმწიფოში. ეს იყო მისი ბიუჯეტი, რომლითაც ესე იგი სახელმწიფო სტაბილურობას აწესრიგებდა. ასტაბილურებდა სახელმწიფოს. მაგრამ თან ხაზგასმით წერია, ეს იყო საწევრუები ქვეყნების, რომელიც დაიმორჩილა სოლომონმა და არა ვაჭრების შემოტანადანი ფული. ეს კიდე ემატებოდა სიმდიდრეთ. რა შეა საქმე? სოლომონი არის ერთადერთი სახელმწიფოს იმპერატორი, რომლის მსგავს სახელმწიფო დედამიწაზე არ ყოფილა. ყველა სახელმწიფო იპყრობდა ქვეყანას და ამის შემდეგ სთხოვდა ხარკს. სოლომონის შემთხვევაში სულ სხვა რამეა. სოლომონმა ისეთი ძლიერი ეკონომიკური სისტემა შექმნა, ხალხი ნებაყოფლობით იხდიდა ამ საწევროს იერუსალიმის სახელმწიფოში და ოღონდ გამხდარიყო ამ სახელმწიფოს წევრი, როგორც ახლა ჩვენ გვინდა დიდი სიხარულით რომ ევროპის წევრები გავხდეთ. დრო მერე იმ სიმდიდრეს ზიარებოდა, რაც ჰქონდა სოლომონს გაერთიანებული თავის სახელმწიფოში. როგორც აი ზუსტად დღეს არსებობს ევროპული ევროპაში საწევრუები, შტატში, შტატებში საწევრუები, ამერიკა ზუსტად იგივე მდგომარეობა. და დაწერილია რომ, როგორც ჩვენ ვიცით, როდესაც მოვა ანტიქრისტე, ზუსტად აი ამ ეკონომიური სიუხვითა და ეკონომიური ხიბლით აცლუნებს ამ ადამიანებს. ეკონომიური არჩევნის წინ დააყენებს. კი. და ისეთი სისტემა იქნება, რომ შენ ვერ იყიდი საჭმელს, თუ ამ ნიშანს არ მიიღებ. და ამ ნიშანში კი როგორც გამოცხადე მაგათ ეხა რუმი ერთ-ერთი რუმინელი ეპისკოპოსი პირდაპირ ამბობს რომ მან ხილვა ნახა და ეს ბეჭედის მიიღება პირდაპირ იქნება აღსარებლობასთან კავშირში. რომ იქ დაწერილი იქნება რომ ქრისტე ანტიქრისტეს ვაღიერებ მე საყოველთაო მეფეთ, საყოველთაო ღმერთად, ყველა რელიგიების თავად, ყველა რელიგიის პავლეც ამბობს ამას. როდესაც მოვა ყველა ღმერთზე მაღლა გამოაცხადებს თავს. ანუ რაც კი ღმერთები არსებობს დედამიწაზე და რაც კი მეფობები არსებობს. აქედან გამომდინარე ეს არის აპოკალიპტური ეპოქა. სოფლიო მასშტაბის მოვლენად ეს ახლა კასტორიის მიტროპოლიაში და სადღაც თქვათ ქურმუხის ტაძარი ამას ვერ გადაწყვეტს. აი ჩვენ ახლა მაგალითად სწორედ ასე შეცდომას ვაკეთებთ. როდესაც ვამბობთ რომ რომელიღაცა თქვათ იქ კასტორიის მიტროპოლია დაიჭირა ჭეშმარიტება, დაინახა ჭეშმარიტება და სხვა დაბრმავებულია ყველა. სინოდმა ვერაფერი ვერ გაიგო, მაგრამ კასტორიის მიტროპოლიტმა ყველაფერი იცის. აი ეს შეცდომა არ უნდა მოგივიდეს ჩვენ. ეს შეცდომა ამ შეცდომამ შეიძლება ძალიან დიდი დილემების წინაშე დაგვაყენოს. საერთაშორისო, როცა იმას პეტრინა ეგნატე ბრანჩანინოვი ამბობს, ანტიქრისტე
რუსეთში მოვავდა მეფე, იმისი რუსეთის მეფე იქნება ანტიქრისტეო. ამას ნექტარი რო ყავდათ ნექტარიოსი ოპტინელი სტარეც ისიც ამბობს რომ რუსი იქნება ანტიქრისტეო. კი, უამრავი წერს ამას რომ აი ახლა მოვა უკვე დაიბადა რაღაცა, ნუ აქ თავარი რა არის რომ ეს არ მოხდება ჩვენ დასაღუპავად. და მეორე ყველაზე მთავარია ანტიქრისტესაგან დამცველად თუ ჩვენ ახლა აპოკალიფსი გვწამს და ამის მოწმუნები ვართ. აპოკალიფსის დამცველად უნდა მოვიდეს ელია წინასწარმეტყველი და ენოქი და იოანე მოციქული. და პირდაპირ ამბობენ ზოგი განმარტებელი პირდაპირ ადასტურებს რომ ისინი მოდიან სოფლიოს მოსაქცევად. იოანე მოციქული რადგან მწვალებლებთან ჰქონდა კონტაქტი მას მწვალებლობიდან რომ მოაქციოს კაცობრიობა, ენოქი წარმართობიდან მოაქციოს, ანუ სანამ ათეიზმი იყო, მაშინ ხორის იყო ათეისტური და ის და ენოქი ათეიზმიდან და ელია მოდის რომ მოაქციოს წარმართობიდან. ანუ აი ეს სამი დიდი წყლული რაც არსებობს კაცობრიობაში, ათეიზმი, წარმართობა და მწვალებლობა, აი ამის მოსაქცევად გამოგზავნილი იქნება პიტაბის ზეციდან ხალხიდან. ეხლა არ წდება ეს ერთი ეკლესიის ხრებზე. არათუ ადგილობრივი ეკლესიის ჩვენთან ადგილობრივი ეკლესიებს შედიოდა გამოხატა სინოდმა და აქ არის რაღაცა რაღაცა კონკრეტული პიროვნებების სასულიერო პირების თან პლუს შენ და უნებურად ანტიქრისტეს გზაზე ვერ დაგაყენებ. ეს შენ და უნებ შენ რომ ვერ მიხვდე ისე და ამ დროს თურმე ანტიქრისტეს. კი რა თქმა უნდა, ეს არ მოხდება. სხვათაშორის ეხლა მთავრდება უკვე ეთერი და ამიტომ მინდა ვთქვა რომ ქრისტე ყველაფერს იყენებს ღვთის გზაზე სავლელად თუ გახსოვს წმინდა მამები ეშმაკს იყენებდნენ ხოლმე და გადაკილდებოდნენ კიდევაც. ანუ თავი დასკვნათ რა მინდა რომ ეს ციფრიც არის თვითონ ღვთაებრივი გამონაგონი ღვთაებრივი სიმდით მინიჭებული სოლომონისადმი. ამას როდესაც ეშმაკი სათავისოდ გამოიყენებს და ამ სახელს თვითონ დაი მიიწერს, მაშინ ხდება ის ხეცის სახელი და მაშინ ხდება ხეცის ციფრი და მაშინ ეს ლოგარითმი 666-ის მაშინ მოქმედებს უკვე ანტიქრისტეს საკეთილდღე. ისიც რომ მოვა ანტიქრისტე და ანტიქრისტეს კი არ იტყვის რომ ვარ, არამედ ქრისტე ვარ, მესია ვარ. ისიც იტყვის მესია ვარ. მესია ვარ, აბა ანტიქრისტეს კი არ იტყვის. ანუ ამ აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. და ერთსაც თუ შეიძლება დავუმატებ, რაც არ მინდა რომ დამავიწყდეს. ერთი მნიშვნელოვანი ციტატა კიდევ ბერძლუენაში. ეს არის, როდესაც დაწერილია, რომ ვისაცო გონება აქვსო როგორ არის ჩვენ თარგმანში, გამოიანგარიშოს ეს რიცხვი. აი ქართულში, ძველ ქართულში გიორგი აკეთებს ძალიან უცნაურ თარგმანს. ვისაცო გონება აქვსო, აღიპრას ეს რიცხვიო. და ბერძნულში წერია, ვისაც გონება აქვსო, აი პირდაპირ ამოვწერე, ფსიფისატო ეს რიცხვიო. ეს ფსიფისატო რას ნიშნავს? ძალიან საინტერესო ციფრია. ფსიფიზმა არის არჩევანი. აი მოვიწვიე რაღაცა კონგრესი და ამ საერთაშორისო ასამბლეაზე ხმათა უმრავლესობით მივიღე მე რაღაცა სიტყვა ან ძალაუფლება. აი ეს ფსიფო გულისხმობს, რომ ეს ციფრი გამაერთიანებელია მსოფლიოსი, რაც გააკეთა სოლომონმა. ანუ თვითონ ეს სიტყვა გულისხმობს რაღაცა საერთაშორისო არჩევანს, რომლითაც ეს ციფრი შედგება. ანუ ეს ციფრი ვერაფრით ვერ ამოქმედება, თუ მსოფლიო არ გაერთიანდა. და თვითონ ეს უცნაური სიტყვაა ძალიან. ამიტომ გიორგი მართარგმნა გამოიანგარიშოთ, აღიპრას ეს ციფრი, აღიპრან ეს რიცხვი. აპრობა რას ნიშნავს? ძველად როდესაც არჩევნები ტარდებოდა, ხელს გაიშვერდნენ და ხელის აპრობით გადათვლიდნენ ვის მისცა ხმა. და რადგან ფსიფიზმა ხმის მიცემა, ეს არის რაღაცა რიცხვი, რომელმაც ხმა მისცა ანტიქრისტეს, სახელმწიფო იქ გვახსოვს აპოკალიფსში, რომ დაიმორჩილებს ის მეფეებს, გამოუცხადებენ ომს, დაიმონებს და სახელმწიფოებს და გაბატონდება ყოველსა ერსა და ყოველსა ენასა ზედა. აი ყოველი ერი და ყოველი ენა აი ამ ფსიფიზმაში მოექცევა. ამიტომ ეს არ არის მოვლენა, რომელიც ეხება ერთ კონკრეტულ ეპარქიას, ან ერთ კონკრეტულ ეკლესიას, ან ერთ კონკრეტულ თუნდაც სახელმწიფოს. თუნდაც მოძღვარს. რა განგვაშორებს ქრისტეს სიყვარულს? ვიწროება თუ ურვა, დევნა თუ შიმშილი, სიშიშვლე თუ საფრთხე, ანდა მახვილი. ყოველივე ამას ვძლევთ მისი წყალობით, ვინ შეგვიყვარა, რადგანაც მრწამს, რომ ვერც სიკვდილი, ვერც სიცოცხლე, ვერც ანგელოზნი
და ვერც მთავრობანი, ვერც ძალი, ვერც აწყო, ვერც მომავალი, ვერც სიმაღლე, ვერც სიღრმე და ვერც რაიმე სხვა ქმნილება ვერ განგვაშორებს ღვთის სიყვარულს ჩვენს უფალ იესო ქრისტეში.